მოგესალმებით ძვირფასო მოყურებლებო. დაახლოებით 9 თვეა, რაც წიგნებზე ვიდეო არ ჩამიწერია, დიდი მადლობა მოთმინებისთვის. ვიცი, რომ ჩემს არხს ყველაზე ხშირად მკითხველები უყურებთ და ძალიან გაინტერესებთ წიგნების შესახებ ჩემი ვიდეოები. შესაბამისად, ტრადიციულად ამდენი ხნის შემდეგ დაბრუნება წიგნების შესახებ ვიდეოთი გადავწყვიტე. სანამ უშუალოდ დღევანდელი ვიდეოს თემას, ანუ იაპონელ ავტორებს მივადგებოდეთ, მინდა რომ პატარა კომენტარი გავაკეთო. წიგნი, რომელიც ხელში მიჭირავს, არის უმბერტო ეკოს პრაღის სასაფლაო. უმბერტო ეკო არის ძალიან ცნობილი იტალიელი მწერალი, რომელსაც ხშირად იმდენად ეყიდება წიგნები, რომ ტირაჟიც კი ამოწურული აქვს ხოლმე. ვიცი, რომ იაპონელ მწერლობასთან და ავტორებთან არაფერ შუაში არ არის ეს წიგნი, თუმცა დღეს მინდოდა ამ წიგნის შესახებ ორიოდე სიტყვა მეთქვა, იმიტომ რომ ეს წიგნი შევიძინე დაახლოებით 2 წელიწად ნახევრის წინ რევას კიკნაძისგან. რევას კიკნაძე, კარგად მოგეხსენებათ, არის რეჟიმის პოლიტპატიმარი და დღეს არაფრის გამო სრულიად უდანაშაულო ახალგაზრდა ბიჭი ზის ციხეში. ეს ფაქტი არის ძალიან სამწუხარო და უბრალოდ აღნიშვნის გარეშე არ შემეძლო ზოგადად რაიმე წიგნზე მესაუბრა. როგორც ასეთი რევას ახლოდან არ ვიცნობდი, იყო ჩემი თანამშრომელი, ახლო შეხება არ გვქონია, თუმცა რამდენჯერად შესვენებაზე დავინახავდი, მუდამ წიგნებით ხელში იყო. სულ რაღაცას კითხულობდა და სულ რაღაც ახალს სწავლობდა. მისთვის კი თავისი ძვირფასი ბიბლიოთეკიდან წიგნების გაყიდვა ალბათ სიკვდილის ტოლფასი იყო, თუმცა ასე მოუწია. აუცილებლად, როდესაც რევაზი ციხიდან გამოვა და იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება ძალიან მალე, ამ წიგნს ჩემივე ხელით დავუბრუნებ და ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი. ჯერ არ წამიკითხავს, თუმცა აუცილებლად წავიკითხავ. თავისუფლება რევას და თავისუფლება რეჟიმის ყველა ტყვეს, რა თქმა უნდა. ახლა კი მეგობრებო, გადავიდეთ იაპონელ მწერლებზე და დავიწყოთ საუბარი. დღეს მინდოდა დაახლოებით 4 ან 5 იაპონელი ავტორისა და მათი ნაწარმოებების შესახებ მესაუბრა, თუმცა რისერჩის შემდეგ გადავწყვიტე, რომ 2 იაპონელ ავტორს დავჯერებოდი. ესენი არიან ოსამუ დაძაი და იუკიო მიშიმა. თავიდან 1-2 სიტყვით იაპონური ლიტერატურის შესახებ მოგიყვებით, მე არ ვარ ექსპერტი და ბევრი არაფერი ვიცი, თუმცა რაც ვიცი ძალიან საინტერესოა და შემდგომ გადავალთ ორივე მწერლის ბიოგრაფიაზე და მათ ნაწარმოებებს, რომლებიც მე მაქვს წაკითხული, განვიხილავთ. იაპონური ლიტერატურა არის ძალიან მრავალფეროვანი, მისი ისტორია დაახლოებით მე-8 საუკუნეში იწყება. შევხვდებით როგორც ტრაგიკულ და ტანჯვით სავსე პოეზიას, ისევე ეროტიკით გაჟღენთილ ძალიან პოპულარულ ლიტერატურას. არსებობს ძალიან ბევრი იაპონელი ცნობილი ავტორი, რომელიც იაპონიაზე მეტად მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებში უფრო ცნობილები არიან. ალბათ იაპონელ ავტორზე პირველი ესე არსაიდან უცებ, ვისაც უფრო ღრმა ცოდნა არ გვაქვს იაპონური ლიტერატურის, ჰარუკი მურაკამი გაგვახსენდება. თუმცა დღეს ჩვენ არ ვისაუბრებთ ჰარუკიზე, რადგან ჰარუკის წიგნები სხვა ვიდეოებში საკმაოდ ხშირად მაქვს განხილული და ვფიქრობ, რომ დღეს დრო არ უნდა დავუთმოთ. ოდესმე თუ წაგიკითხავთ თითქმის ნებისმიერი იაპონელი ავტორის წიგნი, ალბათ შეგიმჩნევიათ, როგორი სავსე არის ზოგადად მელანქოლიით, სევდით და დეპრესიით. იაპონელი ავტორები ხშირად არიან ცნობილები თავიანთი მშვიდი და მელანქოლიური წერის სტილით და რაღაც ტკივილების უარყოფის ნაცვლად იაპონელი ავტორები პირდაპირ თვალებში უყურებენ ტკივილს და ზუსტი სიტყვებით აღწერენ მას. მათი ამ სევდისადმი დაუმთავრებელი ლტოლვა შეიძლება აღწეროთ ზოგადად იმითაც, რომ ეს რაღაც იაპონური კულტურისა და ისტორიის ნაწილია. იაპონიაში ზოგადად არსებობს სევდის სილამაზის აღქმის ტრადიცია, რომელიც ძალიან კარგად ჩანს იაპონელი ავტორების ლიტერატურასა და ზოგადად იაპონურ ხელოვნებაში. აუცილებლად უნდა აღინიშნოს ზოგადად რაოდენ ბევრი იაპონელი ქალი ავტორი არსებობს და იაპონელები როგორ პატივს სცემენ ქალ მწერლებს. ამაზე აზრები განსხვავდება, თუმცა მსოფლიოში ბევრი ადამიანი, ძირითადად იაპონელები და ასევე იაპონური ლიტერატურის მოყვარულები, თვლიან, რომ მსოფლიოში პირველი რომანი ეკუთვნის იაპონელ ქალ ავტორს. მისი სახელი არის გენჯის ზღაპარი და ის მურასაკი შიკიბუმ დაწერა მე-11 საუკუნეში. მორიგი მიზეზი, რატომაც არის სავსე იაპონური ლიტერატურა სევდით, ეგზისტენციალური კრიზისით და ასე შემდეგ, შეიძლება მივაწეროთ იმას, რომ ზოგადად ქვეყანამ განსაკუთრებით მე-20 საუკუნეში ძალიან ბევრი ტრავმა გადაიტანა, მეორე მსოფლიო ომი, ატომური დაბომბვები. ამას გარდა იაპონია დიდი ხნის განმავლობაში საკმაოდ ძლიერ ეკონომიკურ კრიზისს განიცდიდა. მოკლედ არ არის გასაკვირი, რომ ამ ისტორიულმა ტრავმებმა და არა მხოლოდ ძალიან დიდი კვალი დატოვა იაპონურ ლიტერატურაზე. სწორედ ამიტომ მრავალი ავტორი წერს გაუცხოებაზე, დანაკარგზე და მარტოობაზე. არ არის გასაკვირი, რომ ზოგადად სიცარიელეზეც და ეს მიღებს უკან დამალულ ემოციებზეც, რომ ძალიან ხშირად გვხვდება ნაწარმოებები. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ კონკრეტულად იმ ორ მწერალზე, რომელზე საუბარიც დღეს მინდა. მოდით დავიწყოთ საუბარი ოსამუ დაძაიზე, რადგან ის უფრო
ძველ დროს მოღვაწეობდა ვიდრე იუკიო მიშიმა. ოსამუ დაძაი დაიბადა 1909 წელს, ხოლო გარდაიცვალა 1948-ში. მამამისი მუდმივად არ იყო მის გარშემო, დედა ხშირად ავადმყოფობდა, რის გამოც მსახურებმა და დეიდამ გაზარდეს უმეტესწილად. სტუდენტური პუბლიკაციების რედაქტორი იყო და ამას გარდა თვითონაც თავის მოთხრობებსა და ნაწარმოებებს აქვეყნებდა ხოლმე ხშირად. თუმცა დაახლოებით 1927 წლიდან მისი წარმატებული ცხოვრება შეჩერდა. ეს მოხდა იმიტომ, რომ აკუტაგავამ მისმა ერთ-ერთმა ყველაზე საყვარელმა ავტორმა 35 წლის ასაკში ცხოვრება თვითმკვლელობით დაასრულა. ამ ფაქტს ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა დაძაის ცხოვრებაზე. ფაქტობრივად ამ მოვლენის შემდეგ ოსამუ დაძაი მიატოვა სწავლა, მიეძალა ალკოჰოლს, მთელი თავისი ქონება დახარჯა სასმელებში და მეძავებთან ურთიერთობებში. ოსამუ დაძაი გამოირჩეოდა მარქსისტული შეხედულებებით, რომელიც იმდროინდელ იაპონიაში საკმაოდ მკაცრად იდევნებოდა. სამწუხაროდ ძალიან მიდრეკილი იყო თვითმკვლელობისკენ და არაერთხელ უცდია სუიციდით დაემთავრებინა სიცოცხლე. პირველი შემთხვევა მათ შორის მოხდა მას მერე რაც ის უნივერსიტეტიდან, კონკრეტულად ტოკიოს საიმპერატორო უნივერსიტეტიდან გარიცხეს 9 დღის შემდეგ 19 წლის გოგონასთან ერთად, ბარის დიასახლისთან ერთად თვითმკვლელობა სცადა. ეს მოხდა კამაკურას სანაპიროზე, სადაც სამწუხაროდ გოგონა გარდაიცვალა. ხოლო თავად ოსამუ დაძაი გადარჩა, რის შემდეგაც მას აბრალებდნენ გოგონას თვითმკვლელობამდე მიყვანას. ძალიან მრავალფეროვანი ცხოვრება ჰქონდა ამ ტრაგიზმის მხრივ. მას შემდეგ რაც ეს ბრალდება მოუხსნეს, რაც წაუყენეს, შემდგომ ისევ დააპატიმრეს, ამჯერად რაღაცა კომუნისტურ პარტიებთან ურთიერთობების გამო. და აღსანიშნავია, რომ მისი ოჯახი იყო საკმაოდ მდიდარი, თუმცა მამა ფულს აღარ აძლევდა ამ ბევრი წარუმატებლობის გამო და მისი უფროსი ძმა მაინც უზრუნველყოფდა მის ცხოვრებას ფინანსურად. მაგრამ მისმა უფროსმა ძმამაც უარი თქვა მის ფინანსურ დახმარებაზე ამ დაკავების შემდგომ. სწორედ 1948 წელს მის გარდაცვალებამდე რამდენიმე ხნით ადრე გამოიცა იუკიო მიშიმას ნაწარმოები სახელად No Longer Human, რომელიც ქართულად გადათარგმნილი არის როგორც აღარ ვივარგებ ადამიანად, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ უფრო დეტალურად. მისი ფილტვები იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში და რომ გაიგო, რომ სიკვდილი გარდაუვალი იყო, გადაწყვიტა, რომ თვითმკვლელობით დაესრულებინა სიცოცხლე. ამჯერად წარმატებით განახორციელა თავისი ჩანაფიქრი 1948 წელს. მანამ სანამ მისი ნაწარმოები აღარ ვივარგებ ადამიანად, საერთოდ ბოლომდე გამოიშვებოდა. 13 ივნისს მან თავის მეუღლესთან ერთად თავი დაიხრჩო, მისი გვამი მხოლოდ 19-ში აღმოაჩინეს და მისი ერთ-ერთი საყვარელი ავტორის გვამის გვერდზე დაკრძალეს მისი ფერფლი. ახლიდან ვიღებ ვიდეოებს უშუალოდ წიგნების შესახებ, იმიტომ რომ ყველა ვიდეო რაც გადავიღე რაღაცა ნაწილის შემდეგ ხმა აღარ ისმის. მოდით ვისაუბროთ ოსამუ დაძაის აღარ ვივარგებ ადამიანად ამ წიგნზე, ინგლისურად No Longer Human, მაქვს ორივე ინგლისურად და საქართველოდაც დაკითხული მაქვს ორივე. ოსამუ დაძაი მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე გამოჩენილ იაპონელ მწერლად და იაპონელი ახალგაზრდების უსაყვარლეს ავტორად ითვლება. მისი შემოქმედების ძირითადი თემაა საზოგადოებისგან პიროვნების იზოლირების პრობლემა და მისგან გამომდინარე ტრაგიკული შედეგები. ამასთან მწერლის თხრობის სადა და გულწრფელი მანერა მკითხველზე განსაკუთრებულ ემოციურ ზემოქმედებას ახდენს. აღარ ვივარგებ ადამიანად ოსამუ დაძაის ყველაზე პოპულარული ნაწარმოებია იაპონიაშიც და მის ფარგლებს გარეთაც. იგი ნაწილობრივ ავტობიოგრაფიული ხასიათისაა. აქ მოთხრობილი ამბავი ძალიან ჰგავს მწერლის მიერ განვლილი ცხოვრების გზას და ალბათ რასაც მოусმინეთ, მას შემდეგ თუ წაიკითხავთ, დარწმუნდებით, რომ ეს ნამდვილად ასეა. მოთხრობის მთავარი გმირი იოძო ობა გარეგნულად ერთი ჩვეულებრივი მხიარული ახალგაზრდა კაცია, რომლის შიგნით დამფრთხალი ბიჭუნა იმალება. მრავალი თავგანწირული მცდელობის მიუხედავად ის ვერაფრით პოულობს თავშესაფარს ადამიანებს შორის და უსასრულო მარტოობის განცდით იტანჯება. მწერალი ზედმეტად სენტიმენტალობის გარეშე მოგვითხრობს, რა სასტიკად ექცევა გარემომცველი სამყარო იოძოს, რომელიც საბოლოოდ კარგავს ცხოვრებისეულ ორიენტირებს.
რაც შეეხება იუკიო მიშიმას, მისი ორი ნაწარმოების მოკლედ განხილვა მინდა, ეს არის ნიღბის აღსარება და ოქროს ტაძარი და განსაკუთრებით ნიღბის აღსარებასა და აღარ ვივარგებ ადამიანად, აი ამ ორ წიგნს შორის ძალიან დიდ მსგავსებას ვნახულობ. ჩემთვის ძალიან გავს რაღაც მომენტებში ერთმანეთს, როგორც თვითონ მწერლები და სწორედ ამიტომ გადავწყვეტე ამ ორ მწერალზე მესაუბრა თქვენთან, ასევე თვითონ ეს წიგნები. ორივე თითქოს გვესაუბრება იმის შესახებ, რამდენად ვიმალებით ადამიანები ნიღბებს უკან, ვმალავთ ჩვენს თავებს მხოლოდ იმიტომ, რომ ნორმალურები და ჩვეულებრივები გამოვჩნდეთ საზოგადოებაში, ვერგებით სოციალურ ნორმებს და ჩვენს სურვილებს უარყოფთ. იაპონელი მწერლის იუკიო მიშიმას რომანმა ნიღბის აღსარება გამოსვლისთანავე საყოველთაო აღიარება მოუტანა 24 წლის ავტორს. ამ სანახევროდ ავტობიოგრაფიულ წიგნში თავგზავნეული ახალგაზრდა კაცის ფარული მისწრაფებების კვლევას დროდადრო სადომაზოხისტური ფანტაზიები ენაცვლება. განსაკუთრებული მგრძნობელობით გამორჩეულ მთხრობელს ნიღბების ცვლა შესანიშნავად გამოსდის და ერთგვარად ეხმარება კიდეც. დარჩეს ბოლომდე გულწრფელი და თვალი გაუსწოროს ძნელად გასაზრებელ სიმართლეს. ძალადობა, სხვადასხვა სახით გამოვლენილი სექსუალობა, ადრეულ ასაკში სიკვდილის გამძაფრებული წყურვილი, ამ წიგნში იუკიო მიშიმასთვის მნიშვნელოვანი ისეთ თემებს ვხვდებით, რომლებიც მოგვიანებით დაწერილ რომანებში იგი არაერთხელ დაბრუნდება. სხვათა შორის ძალიან მივამსგავსე ასევე ეს ნაწარმოები კობოაბეს სხვის სახეს. რაღაცნაირად ორივე ეს ნიღბებზე და დამალულ იდენტობებზეა. რაც შეეხება ოქროს ტაძარს, როგორც მგონი უკვე ვახსენე, ოქროს ტაძარი არის რეალურ ამბავზე დაფუძნებული, რომელიც კიოტოში მოხდა, ახალგაზრდა ბერმა თავისი ხელით გადაწვა ბუდისტური ტაძარი. მე-20 საუკუნის იაპონური ლიტერატურის შედევრს იუკიო მიშიმას ოქროს ტაძარს საფუძვლად კიოტოში მომხდარი ნამდვილი ამბავი უდევს. მწერალი ადამიანის ყველაზე რთულად ასახსნელი ინსტინქტების ჩვენებას ისე ახერხებს, რომ მკითხველს დამზაფრავი გულწრფელობით გამორჩეული მთავარი გმირის თანამზრახველად აქცევს. სილამაზის არსის შეცნობა სიკვდილ სიცოცხლის საკითხად ქცეულა ბუდისტი მორჩილისათვის, რომლის ფიქრებით მუდმივად დასტრიალებს ოქროს ტაძარს, სრულყოფილების განსახიერებას. რამდენად ძლიერია განადგურების ვნება მაშინ, როცა საკუთარ არასრულყოფილებას ბოლომდე აცნობიერებ. წლების შემდეგ იუკიო მიშიმა სიცოცხლეს თვითმკვლელობით დაასრულებს. მისი მთავარი გმირის ნაზრევი კი სულ სხვა მნიშვნელობას შეიძენს. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ოქროს ტაძრის კითხვის მომენტში, იმიტომ რომ საკმაოდ მისტიური ნაწარმოებია და ბევრ ფიქრს მოითხოვს იმის შესახებ თუ რაზე არის ზოგადად და ეს არის სილამაზის აღქმაზე, ზოგადად ეს ბერი, იმდენად ობსესიური დამოკიდებულება უჩნდება ამ ტაძრის მიმართ და ისეთი სილამაზი არის მის თვალში, მას სილამაზი რო არაფერი არ არსებობს, ეს ობსესია სწორედ იწვევს სიძულვილს ბოლოს და ბოლოს გადაწყვავს ამ ტაძარს და გადაწყვავს იმ ფიქრებით, რომ ამ სილამაზეს სხვა ვეღარავინ დაინახავს. ეგოისტური განცდები უჩნდება, რომ ეს სილამაზე არის მხოლოდ მისი და თუ გადაწყვავს და აღარ იარსებებს, სხვისი ვერანაირად ვერ იქნება. მოკლედ, მართლა ძალიან საინტერესოა და ზოგადად, როდესაც ავტორის შემოქმედებას გავეცნობით, მერე მისი ცხოვრებისეული გადაწყვეტილებებიც უფრო ლოგიკური ხდება. They just make sense. ინგლისურად რო ვთქვათ რა. მეგობრებო, მოკლედ, გირჩევთ აუცილებლად იმ ყველა ნაწარმოების წაკითხვას, რაც დღეს განვიხილეთ, ეს არის იუკიო მიშიმას ოქროს ტაძარი და ნიღბის აღსარება და ასევე ოსამუ დაძაის აღარ ვივარგებ ადამიანად. არის სამივე ძალიან კარგი წიგნი და განსაკუთრებით თუ რაღაც ერთ პერიოდში წაიკითხავთ, ძალიან ბევრ მსგავსებებს დაიჭერთ ავტორების წერის სტილსა და ზოგადად წიგნების შინაარსს შორის. ახლა კი ვიდეო დასასრულს უახლოვდება. ძალიან გთხოვთ დამიკომენტარეთ თქვენ თუ გაქვთ რომელიმე იაპონელი ავტორის წიგნი წაკითხული, რომელია თქვენი ფავორიტი ან რომლის წაკითხვა გსურთ. ასევე რჩევებსაც მივიღებ, რა შეიძლება რომ წავიკითხო კიდე. დიდი მადლობა რომ მიყურებდით და მომავალ შეხვედრამდე.